მოგესალმებით, ვაგრძელებთ ვიდეო ლექციების სერიას და დღეს ჩვენს განსახილველ თემას წარმოადგენს დისპერსიული ანალიზი, კერძოდ კი Way Anova, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ დავადგინოთ რამოდენიმე ჯგუფ შორის არსებული სხვაობები საშუალო მაჩვენებლების მიხედვით. თქვენ ალბათ წინა ვიდეოებიდან გახსოვთ, რომ ჩვენ ასევე განვიხილოთ independent sample t-ტესტი, რომელიც ზუსტად ანალოგიურ პრინციპზე არის დამყარებული, კერძოდ ორი ჯგუფის საშუალო მაჩვენებლებს ადარებს და გვეუბნება რამდენად განსხვავდებიან ისინი აი ამ საშუალო მაჩვენებლების მიხედვით. თუმცა, ამ შემთხვევაში რატომაც ვიყენებთ დისპერსიულ ანალიზს და რატომაც არის Way Anova განსხვავებული t-ტესტისგან არის ის, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ არ გვაქვს შეზღუდვა ჯგუფთა რაოდენობაზე, ანუ ჩვენ ამ შემთხვევაში 3 და ბევრად კიდევ უფრო მეტი ჯგუფის ურთიერთშედარების შესაძლებლობა გვეძლევა. განსხვავებული t-ტესტისგან, სადაც ალბათ წინა ვიდეოებში გახსოვთ, რომ მხოლოდ ორი ჯგუფის ურთიერთშედარების შესაძლებლობა გქონდა. აი ეს არის სხვაობა t-ტესტსა და ANOVA შორის და აი ამიტომ ქვია მასაც დისპერსიული ანალიზი. და სანამ გადავალთ აი ამ ანალიზზე, ჯერ პრინციპში ჩვენ დღევანდელი ვიდეოს სცენარს მივყვეთ. დღევანდელი ვიდეოსთვის ჩვენ გვაქვს 3 ცვლადი, ეს არის ASAC, რესპონდენტთა, ეს არის CBT არის იგივე cognitive behavioral თერაპია და აი ამ CBT ცვლადში ჩვენ გვაქვს 3 ჯგუფი, ანუ რესპონდენტები გავაერთიანეთ 3 ჯგუფად. პირველი ჯგუფი, ანუ რიცხვიტი კოდი 1, გაერთიანენ ის რესპონდენტები, რომელთაც არ გაუვლიათ cognitive behavioral თერაპია, საერთოდ არ გაუვლიათ არასდროს. მეორე ჯგუფში ერთიანებიან ადამიანები, რომლებიც ამჟამად გადიან CBT თერაპიას და მესამე ჯგუფში ერთიანებიან ადამიანები, რომლებმაც დაასრულეს უკვე CBT თერაპია. აი ეს არის ჩვენი 3 ჯგუფი ამ ცვლადში, რომლებიც ერთიანდებიან ამ 3 ჯგუფში. და რაც შეეხება მესამე ცვლადს, ეს არის შფოთვა, რომელიც ზომავს თითოეული რესპონდენტის შფოთვის დონეს 0-დან 50 ქულის ჩათვლით. ანუ ჩვენ თითოეული რესპონდენტი ზუსტად ანალოგიური საზომი ინსტრუმენტით შევაფასეთ და გავზომეთ მათი შფოთვის დონე. და ჩვენი მთავარი ინტერესი არის ის, თუ რამდენად განსხვავდება აი ამ 3 ჯგუფში გაერთიანებული ადამიანების საშუალო მაჩვენებლები, ანუ შფოთვის საშუალო მაჩვენებლები ერთმანეთისაგან. აი ეს არის დისპერსიული ანალიზის მთავარი დატვირთვა, რომ უკვე 3 ჯგუფის ურთიერთშედარების შესაძლებლობა გვეძლევა. მაშასე რომ დავიწყოთ უკვე დისპერსიული ანალიზი, ვაჭერთ analyze functionals, compare means და ვირჩევთ Way Anovas. როგორც t-ტესტის შემთხვევაში, აქაც ქვედა მხარეს ფაქტორში გადაგვაქვს ისეთი ცვლადი, რომელიც რესპონდენტებს ჯგუფებად ყოფს, ხოლო dependent list-ში გადადის ისეთი ცვლადები, რომლებიც არიან რაღაც საზომი ინსტრუმენტის შედეგად მიღებული მონაცემები, ანუ რაღაც შედეგს წარმოადგენენ. მაგალითად, შფოთვა, ხო, ანუ ჩვენ გავზომეთ შფოთვა და ვიცით შედეგად რესპონდენტთა შფოთვის დონე. აქ შეიძლება ყოფილიყო მაგალითად კიდევ რაიმე დამატებითი საზომი ინსტრუმენტის, მაგალითად დეპრესიის დონე და ასე შემდეგ, ანუ ყველა ისეთი ცვლადი გადაგვაქვს აქ, რომელიც არის რაღაც ინსტრუმენტით გაზომილი და რომელიც წარმოადგენს შედეგს. ხოლო ისეთი ცვლადი, რომელიც წარმოადგენს რესპონდენტთა კლასიფიკატორს, ანუ ჯგუფებად დაყოფის შესაძლებლობას გვაძლევს, ჩამოდის ფაქტორში. ანუ CBT, სადაც ყავს კიდევ ერთხელ გავიმეორებ 3 ჯგუფი, გადმოგვაქვს ფაქტორში და აი ამ გზით ჩვენ თითოეულ ჯგუფს, აი ამ ცვლადში გაერთიანებულ თითოეულ ჯგუფს ვადარებთ მათი შფოთვის დონის მიხედვით. და ჩვენ გვაინტერესებს რამდენად განსხვავდებიან ის რესპონდენტები, რომლებთაც არ გაუვლიათ, რომლებიც ახლა გადიან და რომელმაც დაასრულეს CBT კურსი აი ერთმანეთისაგან. იმისათვის რომ გავაკეთოთ Way Anova, შეგვიძლია პირდაპირ OK-ს დავაჭიროთ, თუმცა უფრო დამატებითი ინფორმაციისთვის შეგვიძლია შევდივართ options ფუნქციონალში და მოვიშვათ descriptive statistics. Descriptive statistics მოგცემს თითოეული ჯგუფის საშუალო მაჩვენებელს და სტანდარტულ გადახრას, ანუ თითოეულ ჯგუფში აი ამ CBT სვლადში თითოეულ ჯგუფს როგორი საშუალო და სტანდარტული გადახრის მაჩვენებელი ქონდა, ასევე შეგვიძლია means plot-ი გავაკეთოთ და ეს უფრო ვიზუალური ილუსტრაციისთვის გამოგვადგება და ასევე საკმაოდ მნიშვნელოვანი ფუნქციას წარმოადგენს post hoc ტესტი, რომელიც რეალურად გვაძლევს შესაძლებლობას, რომ დეტალურად დავაკვირდეთ არა ზოგადად რამდენად განსხვავდება ეს 3 ჯგუფი ერთმანეთისაგან, არამედ უშუალოდ თითოეული ჯგუფი დანარჩენი ორისგან რამდენად განსხვავდება. ამისთვის ხშირად გამოიყენებენ ტუკის ტესტს, LSD ტესტს და მათი პრინციპი ფაქტობრივად მსგავსია. ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ LSD ტესტი, რომელიც გვეტყვის თითოეული ჯგუფი რამდენად ურთიერთ განსხვავებულია დანარჩენებისაგან. მაშასე რაც უკვე ავირჩიეთ LSD ტესტი, შეგვიძლია დავაჭიროთ OK-ს და გამოდის output-ი. პირველი output-ი, როგორც გვქვით, არის descriptive. Descriptive გვაძლევს ჩვენ თითოეული ჯგუფის საშუალო მაჩვენებლებს თავისი რაოდენობებით. ანუ მე ვხედავ, რომ ჯგუფს, რომელთაც
რომელშიც ერთიანდებიან რესპონდენტები, რომლებსაც არ გაუვლიათ CBT თერაპია, ესეთი იყო 22 ადამიანი, მათი შფოთვის საშუალო მაჩვენებელი არის 32.54, სტანდარტული გადახრის მაჩვენებელი და აქვე შეგვიძლია ვნახოთ მინიმალური და მაქსიმალური, ანუ ჩვენ ვხედავთ, რომ იმ რესპონდენტებმა, რომელთაც არ გაუვლიათ CBT თერაპია, მინიმალური ქულა აი ამ შფოთვის სკალაზე მიიღეს 19 ქულა, ხოლო მაქსიმალური კი 45. მეორე ჯგუფი, რომლებიც ეხლა გადიან, აი ამჟამად გადიან CBT თერაპიას, ესეთი იყო 24 რესპონდენტი, მათი შფოთვის საშუალო ქულა არის 13.58 და ვხედავთ ასევე მინიმალურ და მაქსიმალურ ქულებსაც. და ანალოგიურად მესამე ჯგუფი, რომლებთაც დაასრულეს CBT თერაპია, ასევე ვხედავთ, რომ 16 ადამიანი იყო ესეთი, 19 ქულა იყო მათი საშუალო შფოთვის დონე და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ რეალურად ობიექტურადაც შეგვიძლია დავაკვირდეთ აი ამ ჯგუფებს შორის საშუალო მაჩვენებელს. თუმცა, რაც არ უნდა დიდი სხვაობა იყოს ჯგუფებს შორის, Way Anova და ზოგადად დისპერსიული ანალიზის თავარი დატვირთვა არის ის, რომ პროგრამამ თავად გვითხრას, რამდენად არის ეს სხვაობები იმდენად დიდი, იმისათვის რომ მე დავასკვნო და ვთქვა, რომ აი ეს სამი ჯგუფი შფოთვის საშუალო მაჩვენებლების მიხედვით ერთმანეთისგან სტატისტიკურად და მნიშვნელოვნად განსხვავდებიან. იმისათვის რომ მე ეს დასკვნა გამოვიტანო, მე უნდა შევხედო აი ამ Anova ცხრილსაც, მე მაქვს შესაძლებლობა რომ დავინახო between groups სხვაობა რამდენად მნიშვნელოვანია. Between groups ნიშნავს იმას, რომ ჯგუფებს შორის რამდენად განსხვავდება აი შფოთვის დონე. და ჩვენ აქ გვაქვს F კოეფიციენტი, რომელიც მოდით ესე ვთქვათ, ზომავს აი ამ შფოთვის სვლადის გავლენას აი ამ ჯგუფებს შორის სხვაობაზე. ანუ რაც უფრო დიდია F-ი და აქვე ვიტყვი რომ F-ს არ გააჩნია ისეთი რაღაც დიაპაზონი, რის იქითაც დამაკმაყოფილებელია და რის ქვემოთაც მაგალითად არ არის დამაკმაყოფილებელი, ესე მიიჩნევა, რაც უფრო მაღალია F-ი, მით უფრო დიდი გავლენა აქვს, ესე იგი, დამოკიდებულ სვლადს აი ამ ჯგუფებს შორის სხვაობაზე. და რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის significance კოეფიციენტი, როგორც წინა ვიდეოებში ვთქვით, ეს კოეფიციენტი უნდა იყოს 0.05-ზე ნაკლები, რაც ამ შემთხვევაში აბსოლუტურად დამაკმაყოფილებელია, სულ ნულები გვიწერია. ესე იგი, ეს გვაძლევს ჩვენ იმის თქმის საშუალებას, რომ ეს სამი ჯგუფი ერთმანეთსაგან შფოთვის დონის მიხედვით სტატისტიკურად მნიშვნელოვნად განსხვავდებიან. ანუ ის თუ რა მდგომარეობაში იქნება კონკრეტული რესპონდენტი, ანუ დაასრულა თერაპია, ახლა გადის თუ საერთოდ არ გაუვლია, განსხვავებას გვაძლევს შფოთვის დონეზე. აი ეს არის დასკვნა. აქ უკვე გვაქვს ეს post hoc ტესტი და LSD ტესტი, რომელიც ჩვენ უკვე მოვნიშნეთ და აი აქ ამ შემთხვევაში პროგრამა თითოეულ ჯგუფს ადარებს დანარჩენ ორ ჯგუფს, გვიწერს მათ შორის საშუალო მაჩვენებლები რამდენად განსხვავდებიან და თითოეულ შემთხვევაში გვეუბნება აი ეს ჯგუფი, რომელთაც არ გაუვლიათ, შედარებულია იმ ჯგუფთან, რომელიც გადის CBT თერაპიას, გვაქვს mean difference, ანუ საშუალებებს შორის სხვაობა და ჩვენ ვხედავთ, რომ იმ ჯგუფს, რომელსაც არ გაუვლია CBT თერაპია, 18.96 საშუალო ქულით უფრო მაღალი შფოთვის დონე აქვს, ვიდრე იმ ჯგუფს, რომლებიც გადიან ამ ეტაპზე CBT თერაპიას. ანუ მე ვხედავ, რომ ადამიანები, რომლებიც გადიან ამჟამად CBT თერაპიას, ბევრად უფრო დაბალი შფოთვის დონე აქვთ, ვიდრე ჯგუფს, რომლებსაც საერთოდ არ გაუვლიათ CBT თერაპია. და აი კონკრეტულად აი ამ ორ ჯგუფს შორის სხვაობა, აი ამ significance კოეფიციენტით დასტურდება. ანალოგიურად არის შედარებული ჯგუფი, რომელსაც არ გაუვლია და ჯგუფი, რომელმაც დაასრულა CBT თერაპია. ამ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ mean difference და აქაც თვალსაჩინოა, რომ რომლებმაც დაასრულა CBT თერაპია, ბევრად უფრო დაბალი ქულა აქვთ, ვიდრე ის ჯგუფი, რომელსაც არ გაუვლია და ამ შემთხვევაში სხვაობა აი ამ ჯგუფსა და აი ამ ჯგუფს შორის არის სტატისტიკურად მნიშვნელოვანი. აი ეს არის post hoc ტესტი, რომელიც თითოეულ სათითაო დონეზე და ურთიერთშედარების საფუძველზე გვაძლევს დასკვნების გამოტანის შესაძლებლობას. თუმცა აქვე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ დისპერსიული ანალიზის პრინციპი ეფუძნება იმას, რომ არ აქვს მნიშვნელობა რამდენი ჯგუფი განსხვავდება ერთმანეთისგან კონკრეტულად. თუ ერთი ჯგუფი მაინც განსხვავდება სხვა დანარჩენი ორისაგან, დისპერსიულ ანალიზს გამოაქვს შედეგი, რომ ეს ჯგუფები ერთმანეთისგან განსხვავდებიან. თუმცა, როდესაც საქმე გვაქვს უფრო ბევრ ჯგუფზე და ჩვენთვის
მნიშვნელოვანია რომ ყველა ჯგუფი ერთმანეთისგან განსხვავდებოდეს მაგალითად მაშინ ეს post-hoc ტესტი ბევრად უფრო გამოსადეგია და უშუალოდ ინდივიდუალურ დონეზე ვადგენთ თითოეული ჯგუფი ურთიერთშედარების საფუძველზე რამდენად განსხვავდება ერთმანეთისგან და შესაბამისად უფრო სიღრმისეული ანალიზის შესაძლებლობა გვეძლევა და აქვე გვაქვს means plot-ი რომელიც ასევე მოვნიშნეთ და ეს არის ესე ვთქვათ, აი ამ გრაფიკული ვიზუალიზაციის სახით გვაძლევს სხვაობას ჯგუფებს შორის და ვხედავთ, რომ აი ის ჯგუფი, რომელთაც არ გაუვლიათ რამდენად მაღალი ქონდათ შფოთვის დონე, რომლებიც ამჟამად გადიან CBT თერაპიას, რამდენად დაბალი აქვთ შფოთვის დონე და რომლებმაც დაასრულეს CBT თერაპია, უკვე აი აქ შუა წერტილში არიან მოქცეული და აი ამ შედეგებიდან გამომდინარე, ჩვენ ძალიან მარტივი დასკვნა შეგვიძლია გავაკეთოთ, თუნდაც აი ამ საშუალებიდან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია დასკვნა გავაკეთოთ, რომ CBT თერაპია ვინც არ გადის, მათი შფოთვის დონე ბევრად უფრო მაღალია და აღემატება ორივე ჯგუფის მაჩვენებელს, თუმცა ადამიანები, რომლებმაც დაასრულეს CBT თერაპია, შედარებით უფრო მაღალი შფოთვით გამოირჩევიან, ვიდრე ის ადამიანები, რომლებიც ამჟამად გადიან და გადიან CBT თერაპიას და ეს გვაძლევს იმის დასკვნის შესაძლებლობას, რომ CBT თერაპია იმ მომენტში, იმ კონკრეტულ მომენტში, როდესაც ამ თერაპიას გავდივართ, ძალიან ეფექტური არის და ამცირებს შფოთვის დონეს, თუმცა ეტაპობრივად, როდესაც სრულდება ამ თერაპიის ეფექტი და ადამიანი აღარღებულობს ამ CBT თერაპიას, ასეთ შემთხვევაში აი შფოთვა შედარებით უფრო მაღლა იწევს, თუმცა არც იმდენად, რომ იმ ადამიანებს მიუახლოვდეს, რომელსაც საერთოდ არ გაუვლიათ. ანუ ეს ეფექტი ნარჩუნდება, თუმცა შედარებით უფრო ნაკლებ ეფექტურია იმათთან შედარებით, ვინც ამჟამად გადის ამ CBT თერაპიას. აი ეს არის ამ შემთხვევაში დასკვნა აი ამ მონაცემებიდან გამომდინარე. და ჩვენ აქ ასევე ჩვენს მონაცემთა ბაზაში ვახსენეთ სვლადი ასაკი და შეგვიძლია მაგალითად ასაკის მიხედვითაც ვნახოთ აი შფოთვა რამდენად განსხვავდება. თუმცა მე აი აქ data view-ში რომ გადავიდე და ვინახავ რომ ასაკი ამ შემთხვევაში არის ნედლი ასაკობრივი მაჩვენებლები მოცემული, ან კონკრეტული ასაკობრივი დიაპაზონები არ მაქვს და ან მაქვს კონკრეტული ასაკობრივი მაჩვენებლები და თუ მე მსურს მაგალითად ANOVA-ს გზით მე შევადარო ასაკის მიხედვით რამდენად განსხვავდებიან რესპონდენტების შფოთვის მაჩვენებლით მე რო აქ გადავიტანო ასაკი პროგრამა თითოეულ ასაკობრივ კატეგორიას მაგალითად 30 ცალკე ჯგუფად აღიქვავს და გამომივა შეიძლება დაახლოებით 40 ჯგუფი გამომივიდეს აი დავაჭერ OK-ს და საკუთარი თვალით ნახავთ რომ თითოეულ ასაკობრივ ინდიკატორს ანუ 18-ს აღიქვავს როგორც ცალკე ჯგუფი დაინახავ რომ 18 წლის იყო 3 ადამიანი და აი ეს 3 ადამიანი ცალკე ჯგუფად აღიქვა. ეს წარმოუდგენელია, რა თქმა უნდა, დისპერსიული ანალიზის გაკეთება და მე ამ შემთხვევაში შემიძლია გამოვიყენო ჩვენს მიერ წინა ვიდეოში ახსნილი ფუნქციონალი, რაც არის recode into different variables. კერძოდ მე აი ამ ნედლ ასაკობრივ მაჩვენებლებს დავყოფ ჯგუფებად. მაგალითად, მე შემიძლია ასაკი გადავიტანო, დავარქვა ასაკი ჯგუფები, მაგალითად შეგიძლიათ ნებისმიერი სხვა სახელი დაარქვათ, უბრალოდ აუცილებელია სახელი მივანიჭოთ. დავარქვათ ასაკი ჯგუფები, change დავაჭიროთ all the new values და მე პროგრამას უთხრა, რომ მაგალითად აი ამ ასაკის სვლადში 18-დან 25 წლის ჩათვლით რესპონდენტები გამიერთიანე პირველ ჯგუფში, ანუ რიცხვიტი კოდი 1 იქნება პირველი ჯგუფი, 26-დან მაგალითად 35 წლის ჩათვლით რესპონდენტები, რომლებიც იქნებიან, ისინი გაერთიანენ მეორე ასაკობრივ ჯგუფში, მაგალითად 36-დან 45 წლის ჩათვლით იყვნენ მესამე ასაკობრივი ჯგუფის რესპონდენტები და ყველა დანარჩენი, ანუ ისეთი რესპონდენტი, რომელიც ასაკიც აღემატება 46 წელს, გაერთიანდეს მეოთხე ასაკობრივ ჯგუფში, ანუ რიცხვიტი კოდი 4 continue OK და მე რომ ამას გავაკეთებ, რა თქმა უნდა, ეს რიცხვიტი კოდები იქნება, თუმცა მე რომ აქ მაგალითად აღწევ სტატისტიკა ვაწარმოო პროგრამას, არ ეცოდინება ეს 1-იანი, 2-იანი და 3-იანი რას ნიშნავს, ანუ დამიწერს 1-იანს, 2-იანს, 3-იანს და 4-იანს. ჩემთვის კი გასაგებია რომ ეს 1-იანი 18-დან 25 წლამდე ადამიანები არიან, მაგრამ როდესაც მაგალითად ეს სტატისტიკური ანალიზის ანგარიში უნდა წარმოადგინო ვინმესთან, ან ზოგადად სხვისთვის საილუსტრაციოდ გჭირდება, მაშინ რა თქმა უნდა აი ამ ჯგუფებს სახელები უნდა მივანიჭოთ და პროგრამას უნდა ვუთხრათ, რომ აი ამ ცვლადში ასაკი ჯგუფებში რიცხვიტი კოდი 1 ნიშნავს 18-დან 25 წლამდე ადამიანებს, წერ 18-დან 25, 2-იანი ნიშნავს 26-დან 35 წლამდე ადამიანებს, 35, 3-იანი ნიშნავს 36-დან 45 წლამდე ადამიანებს,
უпростоოდ 45 წლის ჩათვლით და 4-იანი ნიშნავს 46 და შეგვიძლია დავწეროთ პლუსი და გასაგები იქნება რომ 46 წლის და ზემოთ ადამიანები იგულისხმება. და აი ახლა მე შემიძლია გავაკეთო one way Anova, აი ეს ძველი ასაკის ვთვალდი რომ სადაც ნედლი ქულები გქონდა, ესე ვთქვათ, ნედლი ასაკობრივი მაჩვენებლები გქონდა. ეს შეგვიძლია უკან გადავიტანოთ და აი ამ ჯგუფებად დაყოფილი ასაკობრივი დიაპაზონები შემიძლია ჩამოვიტანო ფაქტორში, დავაჭირო OK-ს და გამომივა 4 ჯგუფის ურთიერთშედარება და მე შემეძლება დავინახო რამდენად განსხვავდებიან ასაკობრივ ჯგუფებში გაერთიანებული რესპონდენტები ერთმანეთისგან. მე აქ პირველ რიგში როგორც გითხარით, არ აქვს მნიშვნელობა აქ რამდენად დიდი სხვაობა იქნება, მთავარი დასკვნა გამოგვაქვს აი ამ ANOVA ცხრილიდან და მე ვხედავ რომ significance coefficient არის 0.097, რაც 0.05-ს აღემატება, შესაბამისად მე ვასკვნი რომ ასაკობრივი ჯგუფები ერთმანეთისგან შფოთვის დონის მიხედვით სტატისტიკურად არ განსხვავდებიან, თუმცა მე აი ამ საშუალებიდან გამომდინარე უკვე შემიძლია დავინახო, რომ 18-დან 25 წლამდე ადამიანების შფოთვის დონე ბევრად უფრო მაღალია, ვიდრე მაგალითად 36-დან 45-ის ჩათვლით და აი ეს შემიძლია შევამოწმო სწორედ post-hoc ტესტში. მიუხედავად იმისა, რომ საბოლოო დასკვნა მაინც ესეთი არის, რომ არ განსხვავდებიან ჯგუფები, მე შემიძლია ინდივიდუალურ დონეზე ვნახო და შევადარო 18-დან 25 წლამდე ადამიანები რამდენად განსხვავდებიან 36-დან 45 წლამდე ადამიანებისგან შფოთვის დონის მიხედვით. და აი აქ უკვე significance coefficient-ში მე დავინახავ რომ მაქვს 0.18, რაც 0.05-ზე ნაკლები არის, ხო? შესაბამისად, მე უკვე აქედან გამომდინარე დავასკვნი, რომ მიუხედავად იმისა, რომ ზოგადად ეს ჯგუფები ერთმანეთისგან მნიშვნელოვნად არ განსხვავდებიან, სტატისტიკურად სარწყმუნო სხვაობა გამოვლინდა პირველ ასაკობრივ და მესამე ასაკობრივ ჯგუფებს შორის, სადაც 18-დან 25 წლამდე ადამიანების შფოთვის დონე ბევრად უფრო მაღალი იყო, სტატისტიკურად უფრო მნიშვნელოვნად მაღალი იყო, კერძოდ 8.200 საშუალო ქულით უფრო მაღალი იყო, ვიდრე 36-დან 45 წლამდე ადამიანების შფოთვის დონე. აი ეს არის, რასაც მოკლედ ეს ჩვენი one way Anova გთავაზობს და რითიც შეგვიძლია ვნახოთ ჯგუფებს შორის სხვაობა და შეგახსენებთ რომ აი ამ one way Anova-ში ნებისმიერი ტიპის ვთვალდის გადატანა შეგვიძლია, სადაც ჩვენ გვექნება ჯგუფები და რესპონდენტებს ავყოფთ რაღაც კონკრეტული კლასიფიკაციის მიხედვით. სულ ეს იყო დღევანდელი ვიდეოსთვის, დიდი მადლობა ყურადღებისათვის და გისურვებთ წარმატებებს.